განვიხილოთ ამოცანები ბინომიალურ განაწილების შესახებ. ნახოთ კალათბურთის მოთამაშეებში, ეხება ესეთი ამოცანა, პირველი ამოცანა. ესე იგი, აქ ნაჩვენები ამოცანაში მოცემულია, რომ კალათბურთელის, ვიღაც კონკრეტული კალათბურთელის ზუსტი სროლების პროცენტმა შეადგინა სეზონში 80%. ანუ მისი ნასროლი ბურთებიდან 80% ნახორცი ბურთებიდან 80% ჩავარდა კალათაში და 20% არ ჩავარდა. მაშინ დღევანდელი თამაშის შედეგად გვაინტერესებს თამაში, რომელსაც აპირებს დღეს, გვაინტერესებს ვიპოვოთ ალბათობა. პირველი გვეკითხებიან, რომ ესე იგი ააცილებს ესე იგი მარტო მეოთხე ცდაზე. მარტო მეხუთე ცდაზე, ესე იგი ალბათ ვეძებთ ალბათობას იმისას, რომ ესე იგი ააცილებს მარტო მეხუთე ცდაზე, ეს არის ალბათობა იმისა, რომ პირველ ცდაზე ესე იგი ის ვის ზუსტად, მეორეზე ზუსტად, მესამეზე ზუსტად, მეოთხეზე ზუსტად და მარტო მეხუთეზე ააცილებს კალათას. ვერ ჩააგდეს კალათაში ბურთს. მაშინ ესე იგი აქ არის ცდების რაოდენობა 5 ცდა გვაქვს. შესაბამისად მოცემული გვაქვს ალბათობები. პირველ ცდაზე რომ ჩააგდეს, ეს არის 0.8, რომ ჩააგდეს, მეორეზე 0.8, მესამეზე 0.8, მეოთხეზე 0.8. ხოლო მეხუთეზე ააცილების ალბათობა არის შესაბამისად 0.2. წარმატების ალბათობა არის 0.8, შეგახსენებთ b და 1 - b არის 0.2. მაშინ გეომეტრიული ალბათობის თანახმად ალბათობა იმაზე, რომ პირველ 4-ზე არ ააცილებს და მარტო მეხუთეზე ააცილებს, იქნება მათი ნამრავლი. ანუ ეს კი აქ იგივეა 0.8 მეოთხე ხარისხში, 0.4-ჯერ განალებული და განალებული 0.2. შესაბამისად ეს ალბათობა ტოლია 0.8. ეხლა შეკითხვა B შეკითხვა. ჩააგდებს მარტო მეოთხე ცდაზე. პირველ 3-ს ააცილებს და ჩააგდებს მეოთხე ცდაზე. ეს ალბათობა გვაინტერესებს. აცილება პირველ ცდაზე, აცილების ალბათობა არის 0.2, ანუ პირველ 3 ცდაზე რადგან გვაქვს აცილება, შესაბამისად გვექნება 0.2, 0.2, 0.2 და მეოთხე ცდაზე გვექნება 0.8. ამის შესაბამისად გეომეტრიული ალბათობა იმისა, რომ ააცილებს, რომ ჩააგდებს მარტო მეოთხე ცდაზე, ჩვენი კალათბურთელი არის 0.0064. საკმაოდ პატარა ალბათობა. მასეც უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ მოცემულობიდან 80% აგდებს ნასროლიდან. ამ ალბათობა იმისა, რომ პირველ 3-ში ააცილებს და მარტო მეოთხე ცდაზე შეძლებს ჩაგდებას, ბურთსაც არის 0.6. ეხლა მესამე შეკითხვა მდგომარეობს რაში? გვეკითხებიან ალბათობას იმისას, რომ 3 ცდაში ერთხელ მაინც ჩააგდებს რა. ერთხელ მაინც სწორად ჩააგდებს, ესე იგი ჩააგდებს კალათაში. კი 3 თვიდან ერთი მაინც იქნება ზუსტი ნახორცნი. ესე იგი ალბათობა ეს არის, თუ თქვა პირველი ერთაზე ჩააგდო. მაშინ ეს არის ამის ალბათობა არის 0.8. ხა მეორე ვარიანტი გვაქვს. პირველ ცდაზე ააცილა, მეორეზე ჩააგდო და მესამე ვარიანტი გვაქვს კიდევ, რომ პირველ 2 ცდაზე ააცილა და მესამეზე ჩააგდო. შესაბამისად ალბათობა იმისა, რომ ესე იგი ვთქვათ 3-დან აუცილებლად ჩააგდებს, ალბათობა იმისა, რომ 3-დან აუცილებლად ჩააგდებს, ტოლია პირველ სროლაზე. შესაბამისად ამ ალბათობების ჯამის, ანუ 0.8-ს უნდა დავამატოთ 0.16, 0.16 ამათი ნამრავლია და დავამატოთ 0.12 ნამრავლი და 0.8 plus 0.16 plus 0.012 იქნება 0.99. ანუ ალბათობა იმისა, რომ 3-დან აუცილებლად ჩააგდებს, 3 თვიდან არის 0.9. საკმაოდ დიდი ალბათობა. ხომ ნახოთ მეორე ამოცანა. აქ არის ისე მოყვანილი წინაზე ამქონს გეომეტრიული განაწილების გამოსაცვლელი ალბათობის გამოსაცვლელი ფორმულა. აქ არის ბინომიალურ განაწილების გამოსაცვლელი ფორმულა. ეს არის თანატული გადახრა. ეს არის საშუალო ბინომიალურ განაწილების დროს ერთ-ერთი თანატული გადახრა. ეს ერთ-ერთი ქუსტოდი
საშუალო გეომეტრიული განაწილების რო დაყოფა არის ერთი დაყოფით ბეზე. აქ არ მოგიყვანია ეს ფორმულა. ეხლა ნახოთ ასეთი ამოცანა. ესე იგი მარტო 20%-ს გააჩნია AB ჯგუფის სისხლი. ეს მოცემულობით გვაქვს, ეს ცნობილი ფაქტია. ანუ ალბათობა ამ შემთხვევაში წარმატების რო ჩვენ ვიპოვით, თუ წარმატებას დავარქმევთ, ესე იგი AB ჯგუფის სისხლის მქონე ინდივიდს იქნება 0.4 მიასეთი. ეხლა გვეკითხებიან პირველი შეკითხვა, საშუალოდ რამდენი დონორია საკმარისი, რამდენია რაოდენობა დონორებისა, რომ აღმოაჩნდეთ AB ჯგუფის სისხლი. ჩვენ ვიცით, რომ საშუალოს გამოსაკველი ფორმულა გეომეტრიული ეს არის გეომეტრიული განაწილება. ესე იგი, როდესაც გვაქვს ესე იგი დონორები თქვათ, არის როგორც პირველს არ კონდეს, მეორეს კონდეს სხვა ვარიანტები ამ დაგვარი გეომეტრიული განაწილება, ანუ საშუალო ტოლია პირდაპირ ერთი დაყოფილი ბეზე. ანუ ერთი უნდა დავყოთ 0.04-ზე, ეს იქნება 25. ესე იგი 25 პასუხი არის 25 დონორი. გვჭირდება საშუალოდ რომ აღმოჩნდეს რომელიღაცას აუცილებლად აღმოაჩნდეს AB ჯგუფის სისხლის AB ჯგუფის სისხლი. ეხლა მეორე შეკითხვა. რა არის ალბათობა იმისა, რომ AB ჯგუფის იგი 5 ესე იგი გვეკითხებიან ალბათობას იმისა, რომ AB ჯგუფის სისხლი აღმოჩნდება იგი პირველ 5 აუცილებლად აღმოჩნდება პირველ 5 კაციან, 5 ინდივიდიან რიგში. ესე იგი 5 ინდივიდს აღმოჩნდება, რომელიღაც აღმოჩნდება AB ჯგუფის სისხლი. აქ არის უკვე ესე იგი ჩვენ გვაინტერესებს ალბათობა, თქვა ალბათობა გვაინტერესებს, თუ შევძლოთ გამოთვალოთ, რომ ალბათობა იმისა, რომ ესე იგი არც ერთ არ აღმოჩნდება, ალბათობა იმისა, რომ არც ერთ არ აღმოჩნდება AB ჯგუფის სისხლი, და მასში დამატება, ამ შემთხვევაში იქნება 1- ეს ალბათობა, იქნება, რომ ვიღაცას ერთი მაინც იქნება მოიძებნება ესეთი, ვისაც იქნება AB ჯგუფის. ეხლა ის როლია ალბათობა იმისა, რომ არც ერთს არ აქვს AB ჯგუფის სისხლი. ეს არის ბინომიალური განაწილება, Excel-ში გამოიშლება ასე, ბინომიალური განაწილება. ხო ნახოთ, ეს უდრის binom distribution. არის პირველი რამდენიმე აგრების შემდეგ, ასაგრების შემდეგ მოხსა binom distribution. შემდეგ გვეუბნება რამდენი არის ჩვენ გვინდა რომ ესე იგი არც ერთი წარმატებების რაოდენობა ესე იგი ჩვენ გვაინტერესებს რომ 0 ასე არც ერთ არ ექნება AB ჯგუფის სისხლი. შემდეგ მოდის მძიმის ნიშანი, სტების რაოდენობა არის 5 ინდივიდია შემოწმებული, ამის სტების რაოდენობა არის 5 ამ შემთხვევაში. შემდეგ მოდის მძიმე და ალბათობა, წარმატების ალბათობა არის 0.04 და ესე იგი დაგროვილში ამ დროს უწევთ ჩვენ როდესაც არ გვინდა დაგროვილი ალბათობა 0-იანს ყოველთვის. დავხუროთ ჭრილი. კიდევ ვიმეორებ, ეს არის ალბათობა იმისა, რომ 5 კაციან, 5 ინდივიდიან ჯგუფში არც ერთ არ აღმოაჩნდება AB ჯგუფის სისხლი. მაშინ ეს ალბათობა ტოლია, ერთ-ერთ დავაჭერთ, 0.0 შეგვეშალა რაღაცა. და სწორად აი იყო 6 უნდა ამბობ შეკითხვა იყო. ეს იგი 6-თვის ვარ გაკეთებული. ესე იგი 5-ისთვის არის 6-თვის არის გაკეთებული 5-ის და გვეკითხებიან 5 ინდივიდში, ამიტომ 0.91 იქნება. შესაბამისად ალბათობა იმისა, რომ 5-ში ერთმანეთს აღმოჩნდება, იქნება 1- ეს ალბათობა, ეს უდრის 1- 0.91, 415. 0.180. ეს ალბათობა იმისა, რომ 5-დან ერთი მაინც აღმოჩნდება AB ჯგუფის სისხლის მქონე, იქნება 0.18. იგი
ეს გავაკეთეთ კიდევ მეორე შემდეგნაირად გამართულებით ალბათობა რომ არცეც არ აღმოჩნდება და ამ ალბათობის ამ ხდომილობის ალბათობა რომ არცეც ხდომილობა იყო რომ არცეც არ აღმოჩნდა AB ჯგუფის და ალბათობა რომ ერთს მაინც აღმოჩნდება იქნება ალბათობა 1 მინუს ეს ალბათობა იქნება ალბათობის დამატება წინა ლექციაზე ვნახეთ ჩვენ ეს ალბათობის დამატებები და ახლა შემდეგი შეკითხვა და არის ალბათობა აი უკვე გეკითხებია რა არის ალბათობა რომ X ინდივიდიან ჯგუფში ერთს მაინც აღმოჩნდება AB ჯგუფის მაშინ ისე დავწეროთ ეს არის ბინომიალური binom distribution შემდეგ მოდის წარმატებების რაოდენობა დავუშვათ აქაც რომ თქვა არცეც არ აღმოჩნდება ეძებთ ესე ალბათობა იმისა რომ X ინდივიდიან ჯგუფში არცეც არ აღმოჩნდა AB ჯგუფის სისხლი. მაშინ აქ არის ესე ავიღოთ ნულიანს ჩავწერთ. შემდეგ მოდის დატა რაოდენობა გვაქვს 6, ეს არის C კითხვა, კიდევ შეგახსენებთ, წინათ დაბერია C კითხვაში. ესე იგი 6 არის დატა რაოდენობა, ალბათობაში წერთ 0.04-ს, ეს წარმატების ალბათობა 0.04, ეს არის 4% პოვნის. ესე თავიდან მოცემული იყო 4% ამათო AB ჯგუფის. ესე იგი ალბათობა ჩავწერეთ. და დაგროვილი კუმულატივში ჩავწერთ ნულიანს, არა გვაქვს დაგროვილი. ეს ტოლია 0.78-ის. შესაძლოა ჩვენ გვაინტერესებს არის ალბათობა იმისა, რომ არცეც არ აღმოჩნდა AB ჯგუფის და გვაინტერესებს რომ ერთს მაინც არ აღმოჩნდება, ეს იქნება ალბათობა იქნება 1 მინუს აი ეს ალბათ ესე იგი ეს იქნება უკაცრავად უდრის 1 მინუს 0.78 ეს 0.217 იქნება ალბათობა რომ ერთს მაინც აღმოჩნდება ექსაციან ჯგუფში AB ჯგუფის სისხლი და დი შეკითხვა გეკითხებიან რომ ესე იგი მეათესამდე ალბათ იპოვეთ ალბათობა იმისა რომ მეათესამდე ვერ იპოვით AB ჯგუფის მეათე ინდივიდამდე ვერ იპოვით ესე იგი რიგში AB ჯგუფის სისხლის მქონე ინდივიდს ეს ნიშნავს რომ პირველ 9 წუთში გვაქვს პრინციპში არა გვაქვს ეს AB ჯგუფის სისხლი ანუ ეს არის თუ AB ჯგუფის სისხლი იყოს პორნეს ალბათობა იყო 0.04 ალბათობა იმისა რომ არ იქნება AB ჯგუფი იქნება 1-0.04 ეს იქნება 0.96 გეომეტრიული ალბათობით 0.99 და გამოვაქვთ თავის 9-ზე ანუ ავიყვანოთ მე-9 ხარისხში აი გვაქვს ესე გაკეთებული ერთ-ერთი ხერხი მივიღოთ იგივე რეზულტატი შეგვიძლია მივიღოთ შემდეგნაირად რომ 9 წუთში არც ერთი არ არის AB ჯგუფის ესე ბინომიალური განაწილება მეორნაირად ეს არის ესე იგი 9 რაოდენობა 9 მაქვს 0 არის წარმატების რაოდენობა ესე არც ერთი წარმატება არ მაქვს P არის ესე იგი 0.04 არის წარმატების ალბათობა თვითონ მოცემული ეს 4% და 0 კუმულატივში წერთ 0-ს თავიდან ამ შემთხვევაში არ შეიძლება დაგროვილი შესაძლოა ესე იგი ორი ხერხია აქ მოცემული თუ როგორ გამოვთვალოთ ეს გავცეთ პასუხი დი შეკითხვას ამით ესე იგი მე-9 ლექციის მეორე ნაწილი დამთავრებულია და მე-9 ლექციის მესამე ნაწილში კიდევ გავაკეთებთ ერთ მაგალითს მადლობთ ყურადღებისთვის